შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ამან! სანამ ბლანჟი არ მოუშვა, ბლანჟიანი ვერ ითამაშა. ამან რო ეიღიმება ჩუმჩუმა და დამპალს, სანამ არ გასუქდა, მსუქანი ვერ ითამაშა. ეს სანამ არ გათხოვდა. გაჩუმდით ბატონო რობერტ! ფეხზე ვერ ეხლა ხო ჩუმად? აი, ჩუმად მაშინ ყოფილიყავი დიახ. არა, არა, რა სამბობ, ესა ძალიან კაი პარტია არის, წინა ცოტა ამყრალებული იყო, ეხლა მრავალძარყვა შეყვათ ბიჭებს და გაიგე და მაგან ააყროლა მთელი პარტია, ხო? კაი მოკლედ გელოდები მურმან გენაცვალე დღიშით ქარხანაში და ღამით ჩემთან სახლში რაზე არის ლაპარაკი. მიშიკო, საბანი მოძრაობს. რა საბანი მოძრაობს? მიშიკო, ვინმეა აქ? უიმე, ნინო, შენა ხარ? ქალბატონო, ბატონო ნატო, ჩვენ რო ვაკეთებდით, ხო იცი, სიგარეტების დეგუსტაციას ხალხზე, ფოკუს ჯგუფზე, ხო იცი? ხო. ყვა მოწყდა ყველა, სული დალია ყველამა და რა ვქნათ, გავაგრძელოთ სხვა ხალხზე დეგუსტაციის ჩატარება. ერთი ორი სიტყვით მითხარი ეხლა რა რო ვიცოდ ეხლა ხო იცი უბაში პალაჟენია მე მიმყავს და ვინმე ესეთი ტიპი არ მომიყვანო რომ თავი მომჭრას იმენა. განსხვავებულია რაღაცნაირი, აი ჯეისონ სტეთემია. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მე გახლავართ ბომონდი. ჩემ ტერიტორიაზე რანაირად გადმოაბიჯეთ, ქალო და რანაირად შემეიტანეთ დასავლეთში კონტრაბანდული სიგარეტი. რატო ერევით ჩემ ბიზნესებში, ქალო? ჰა? დაამთავრე. არ უნდა იცოდე ვინ არის იმერეთში ბიზნესვუმენი, ჰა? გამოცდილ არტისტს უსამართლოდ უთხრიან საფლავს, რადგან ძლიერი დაიმონა კოჭლმა დროებამ. თეატრის მტვერში შემილახეს უბანგოება! შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.